ბიანი რა ეს გამოკვლევა ბიანი ეს კანდაკები პიტიკოს იყო რაღაც მაგრამ აბა ბავშვებო ყველანი აქ ვართ ხომ ეხა ისევ ვქნათ რომ არ გავიბნეთ და ყველა ერთად ვიყოთ ხო ესე იგი მურვანი აქ არის საქარის და საქარის ყველა აქ ვართ ძალიან კარგი მაგრამ შაჰაბასი რატომ არ წამოვიდა ექსკურსიაზე ვინმე მხომ არიცით მაგაი კახეთი ბევრჯერა აქ ნანახი მაი და თავი დავანებეთო მე მაგის გამო ცეკვაი ვერ გავაცდენო აჰა აი გამისკნაგული ეს მოხდა. ვახტი ალექსანდრო, წერი ხომ არ შემოგვასია? მოხდა რამე მაკედონელი? რა მოხდა და ვირი გამომეკიდა ეგ მართლა ვირი ეგ კიდევ კარგი გამოვასწარი. ისე მე თუ მკითხავ შენი ნაირი ხარ? უფრო კარგი მართი და როდაქციო და ხალოსია. ენა გაჩუნე ხლა იდიო. ნელა. აი დაწნარი და ამა ხოდან დაჯა ხან ნელათო ხან ფილა. უი დედა. უი დედა. ე მაგაზე გეუნებოდი ნელა კლეო ნაიყო ჟესუ სანდელაზე შექსვი მოდი ჩემთან გადმოჯი კიდიო და მოდი აი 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 არისტოტელე გენაცალე ღვინო მოგვაწოდე დედი ნელა საბოთონ ეკატერინემ ხო აბა მურვანი ხო მურვანი საოცარი გინო მოდი ბავშვებო მაგ მურვანი ერეკლე დაუძახე ერთი რა მურვანის მურვან გადმოვიდო მაგიდაითან მურვან აბა ე მიდი შინიკდაჭი ვიდო მიდი იბენ გადმო მაგიდათან წამო ეტარა სუშმეს ეს ჩემისა ეგდო საკა მოშივა და მოვა ბავშვებო სკოლაში გამოვლინდა ბულინგის ფაქტი დედა ვიღაცა მურვანთან მიდის და უგადაი მელოდიოს თამაშს აიძულებს. თუ დავიჭირე, დავაწიწკნი, ყურებს იცოდეთ. ასწავლებელო, შეიძლება და კონკრეტული წვადრაზე შევწვა. ვა. შევწვა წარამზე, კახეთში ვარ, ბოროზაბო. ოჰოჰოჰო, ამას ვაზი გააჩახინე, მეტი არაფერი არ უნდა. არაფერ არ შევწვა, ვაზი ცოტა ავშეხე, კი. აი. მა, ახლა სამიძი ვარ. აი, ნოსტრადამუსი, ნუ ხარ შენ მაიმუნი, ძალიან კარგად თიცი. ბავშვებო, აქედან რომ წავალ, თელავში გავივლით და დავათვალიერებ ყველაფერს. ასე ვარ, ეს მასლევილო სულ თელავიას როგულავია მასლევილო. შენ საიდან იცი გამონათქო? მასლევილო, მამიდა ჩემი ნეფერტიტი არის გათხოვილი და ართანაში. არა მასლევილო, ისი დახეც ხოლმე რომ იარტყამს ორჯი ხას მასლევილო. აი, ყვარდალი. აპოლეო, იგო. ამა აი მურვანაი, ცოტა დაუსხი, გაიგე? იმაგრა რატო? რაღა რატო ბიჭო, რაღა რატო? ვაზი არ დაგვიტოვა ჩემი გადაწყვეტულმა ამა. რა დაგვიტოვა კიდე რა, ხო? აი მისაი დაუსხი. აი. მოდი ბიჭებო. აი ტიქით. შენ ქვეყანაი გაუმარჯოს. გაუმარჯოს, ნამდვილად გაუმარჯოს. ნამდვილად საქართველოს გაუმარჯოს. ბავშვობა აქ ამა ხატარებული საქართველოს გაუმარჯოს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ნამდვილად. აი ამ корпуსებ. აი ამ სათამჯენებს გაუმარჯოს. ნამდვილად. აი ნოსტრადამუ სათხედავ ეხა ამ შუა ბუნებაში корпуსებს. მას მაგას თქვენ ვერ ხედავ თორე. მე გამირბის მომავლის და თვალი ხანდა. რა ხო რომ მომარხო თქვენ რა? მაიმუნი, თამაში. შემოუსმინე. მოკიელი რაღაც. ეს მას ლევილო. ხო უჩინე გაგიცნებს, იო. კიდე ბავშვებო, უსმინეთ? უსმინეთ? ბულბული როგორ გალობს ბავშვებო? უსმინეთ? ой, აბა. აი. მურვანი, მურვანიკო უსმინე. მურვანიკო უსმინე, ბიჭო, უს. ოხ, გამაგიჟა ბიჭმა რა. უყურე? ბულბული გალობს და აი, აი ამ ნოტებს გალობს. აი, უსმინე. კიდე დასწული შემძრელი მელოდია. ხო. მოპატრა. ეს სიღრმეში ხომ არ გაგვესეირნა მეტაში. ბიჭო, შენ რამდენჯერ გითხარი, დამიძახე სრული სახელი. პატრა კი არა, კლეო, პატრა. ვინარი გაწესე? ვიცი, უბრალოდ მე მინდა რომ შენი სახელის კარგი ნაწილი დაგიძახო, პატრა. ეს გოგო სპეციალ დელა პარაკე, ბიჭო. კაიგე. ბიჭო, საერთოდ ვინ გითხავს ეთი გამაგებინე? შენ ვიმეში ხوار გეშლე, ვიცი მე ვინ ვარ? ვინ? ნაპოლეონ ბონაპარტი. ნაპოლეონ შენ ვატერლო არავის გადაუღონა. დიახ. დამთავრდა. რეგინარი. ვარაფერი. ეს? ე? ბედნიერება. რა ბედნიერება ვიცი? ეს? მადლობა. ჩქარი ხარ. აბა? ჩქარი ხარ, ჩქარი, მილიონი. რა მი? ეს?
კანდობა კენასთან კანდობა ო ბატონ ეკატერინე შეიძლება რომ გავიდე და ადამიანისა და ბუნების ფიზიოლოგიურ კავშირზე ვიმჯერო? ხან არ არის რა დროს ეგარი ხა დაჯექი მანდ მიდი და მიირთვი დაჯექი. კარგი, მაშინ უფრო გასაგებად გეტყვით. ესე იგი, თუ შეიძლება რომ გავიდე და მცენარეების უფრო მეტად ბუჩქოვანი მცენარეების პირდაპირი თუ არაპირდაპირი რამოდენიმე ხნიანი კავშირით რომ ვისიამოვნო შეიძლება? არისტოტელი, არამეთქი, გაიბნევით ახლა და მე სათთაოთ უნდა გეძებოთ უყელას დაჯექი მან. კარგი, ბაშინ უფრო გასაგებად გეტყვით. კოკის პილოტ მეფსია და უნდა გავიდე აუცილებლად. ბოდიშ გეთქი ბატონო ეკატერინე. აი, ბატონო. გასწავლებული, მეც გავა, გადავათვალიერებ სცენარებს. წადი, ოღონდ არ დაიკარგოთ ახლა. გასწავლა და ყო, მე ყურში არ მოსვლის თორა, ვიხედები. ა მიდი, მიდი, გაიქით. აბა ეხა რა ხარ? ისე ჩვენი მძღოლი ხომ არ დაგინახავთ ვინმეს? ჰა? მას რა ვიცი, აქეთი კი დაეხეტება მძღოლია, თუ ტურისტი ვერ გავიგე. თან საერთხმა დატოვებული სახში რა ვქნა? კარგი მაკედონელი შენარნე, როგორ დაწყნარდი? დაწყნარდი? მოდი სანამ მძღოლი მოვა, ეხა ჩვენ ცოტა ვიმღეროთ ბავშვებო. მასლებელო, მაგრამ მე წამე ვიწე. მასლებელო და არ ვიცი მასლებელო. გისმენ. ესე იგი ბიჭო, ბიჭო, მე შესმედი. მასლებელო, ჯერა რავინ მოხარებია. მასლებელო, გაგიტარებია. მასლებელო, ხოშა. ჯერ დაეცალოკინე და მერე იმღე. რა წაიღო კაბინი, ვინ არის ეს? ჯერ გაჩვენ თორა, აქიდან რო დაგარტყაფო, იქიდან გეგონებ. ნეტალიკინე მე ხარ. საქონელი, სპეტია. დედა! ბატონო გრიშა, სად გძანდებით, სად დადიხართ? ექსკურსიაზე ვარ, რა ეს? მართლა? ბატონო გრიშა, ჩვენც ექსკურსიაზე ვართ, მაგრამ შემთხვევით ხომ არ დაგავიწყლათ ჩვენი მძღოლი რომ ხართ? მე აქ ექსკურსიაზე ვარ, მძღოლი თუ აი, გვერდზე ექსკურსიაზე, იქ თამადა ვარ გლიჯა ყველაფერს. დედა! მართლა? ხრალი ხარ ბატონო გრიშა? ალბათონო მე კოლექტივი, ყველა თრალია და რაღაც მომახტი, მაგრამ მე გენაცვალე მძღოლი თქვენ ხარ და აბა ვის მივახტე? კი არა და ვის უნდა უთხრა? ალბათ როგორ იცოდე? ვერ გავიგე როგორ უნდა წაიყვანოთ ავტობუსი ესე? ალბათონო მე როგორ თქვენ კაი ხარ, ჩქარი ხარ. დალიასტრა აუ ჩვენ უნდა წავიყვანოთ ავტობუსი. ჩვენ უნდა წავიყვანოთ. ჩვენ უნდა წავიყვანოთ. როგორ უნდა წავიყვანოთ? ჩვენ მე რამეს რომ დავეჯახოთ? ვერა, მე დამისხი ერთი ჭიკა რომ დავლოცო, შვიდობით გზავრობა და რომ არ დავეჯახოთ რამე. რადულა, ათხო, შეგერაცო. ის თუ არ დავლოცე, მატორი არ ვადრიგზელი ავტობუსი. კალისო გლადიშები, სუხო ისტერჟინი. რა საკითხავს ის ავტობუსი მოერთ გაჩენი. ისია. თვალია. ეს გასაზრდოებაში რა. დედა რა ხალხში ვე ერთის გაჭირ გაფისო ყრა ერთის უნდა დავრე გოვეჯვე ალო მე მოდი ძაჟები მე მუშაობ რასვიზა რა ხალხში არ დაიჯერე ფახაზო მე რა ხალხში მაქვს საქმე აქ და რა ხალხ და გეუბნები აქ ასულელდები მე ერთი წუთი ნახე ვინ გალაპარაკო. ელაპარაკე დავალეო. რეგულ. აიო? Je suis. Je la prends oui oui. Je la prends oui oui, quel est votre? აი ზანი. ო, ჟე ბოთე დავალეო, იავი, აბა ვიდიჭია. ო, je la prends. ელაპარაკე უყარ ხარცა გიძლევა შენ. ო, je la prends. ასულელე. ბოდი, ამჭიკი, თქვენ გენაცვალე, ჩემო. ვილო მეგონ ჯაგარია ჯა ავტობუსი და გორდა ბიჭო ცარიელია ჯაგარი რა ცარი ზე და დაგეძე ზე აუ ჩავახევში შე შე ხულახევში დედა ბატონო გრიშა მე ღიდიანი არსებობს რა სხვა რა სამაიყოს კალბატონო მეგონ ლექტივო აკეთე აუან აი დაგორდა იგი აი არა პროფესიონალი ბატონო ადამიანი ის რუჩნო რატოა გიმართ ამოციე რო დაიდე ის და
არ გაგორდება. ბატონო გრიშა. მე ხალხი დაგახავს რა ნამაზ ამის ზღარუნა გინო აღარ ძღოლს. ჩვენი ავტობუსი ბატონო გრიშა წითელი არ არის? წითელი გვას გვას. აბა გიშდები ახლა. სადიყელა. დედა დედა აგერ დავაგერე ზევი. სა. სად არის? აა სადა? დედა, ჩვენი ავტობუსია ბატონო გრიშა რო დაგორდა? დედა, ავტობუსი არის. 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 დედა